ეს იმ დროს ჩაწერას ვეღარ ვასწრებ რა და გავუშვი პირდაპირ, ხო? კაი. ძიმები. What up? It's back. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დავბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. ხედავთ, ხშირ-ხშირად ვდებთ უკვე მიმებს და ძალიან კარგი არის ეს, იმიტომ რომ თქვენც პოსტავთ ჩვენს Facebook გვერდზე, ასე რომ მასე განაგრძეთ და კიდევ ბევრი მიმების ეპიზოდი გამოვა უფრო და უფრო სწრაფ-სწრაფად. ჩქარ-ჩქარა, მალ-მალე. ახლა კი ტრადიციულად გადავხედოთ ჩვენი მიმერების შემოქმედებას. შემოქმედებებს. ჩვენი Facebook გვერდი რა თქმა უნდა აღწერაშია, შეგიძლიათ დაპოსტოთ მიმები იქ, ან დადასტურდება ან არა. მე როდესაც დაბალი მიწოდეს. ანუ როგორი რაღაცაა, იცი, იმდენჯერ მიწოდეს უკვე რომ აღარ მაქვს რეაქცია. საერთოდ. ვიცი რომ დაბალი ვარ. რატო? აი რატო მიზეზი მითხარით, რატო? ეს კაცი კაი იყო, მეცანა, კაცრად. The fuck happened ბაზარი არა. კაი, რა შემილია. კაი, ეს ცოტა განსხვავებული იყო, მაგრამ მაინც. ტვინი წაიღო უკვე ამ მიმმა. როცა შენმა ისტორიის მასწავლებელმა გითხრა, რომ მეფე სლენდერ პირველი დიდებული არ არსებობდა. რას ქვია? ანახეთ ჩემი ვიდეოები. აქაც რაღაცა ეგეთი იქნება, ხო ვიცი? ვაიმე არა, თავიდან ვერ მივხვდი და მერე შოთას საუნდი რო იყო გაასწორა. არ უნდა მეცინებოდეს ეგეთებზე, მაგრამ რა ვქნა. გაფუჭებული იუმორის გრძნობა მაქვს. იუმორი left the chat. უ, მარშმელოა მაინც, ა? აზზე არა ვარ, რატოა სასაცილო? არ უნდა იყოს ეს რაღაც სასაცილო, ნუ არის სასაცილო. გეყოფა ბექა. One gun Dorifto arcade drift? ეს ვეჭველი ჩავიწერო. ოპა, ეს რა გააძრეს? Slender BM. სიმპათიური, ლამაზი, ელეგანტური, ნარნარ. დუნდულა. ეპატაჟური. რავი, აბა ბექამ ნატობიშვილი. სახო. მართლა კაი იყო. ნარნარა და დუნდულა კაი იყო. POV ჯემალები. ეს ჩემი შუბლია? ვინ დააზუმა ასე? გამომწერები დილით. ბაზარი არა. რაღაცა კაი მიმები მოდის, ხო იცი? მომეწონა. როცა BeamNG Drive-ს ელოდებოდი და ბექამ მანქანები არ დალეწა. იქნება დალეწვა მანქანების. მაგრამ ახლა შენი რეაქცია როგორი იყო? აი ეხლა ვიტირებ. Family friendly კონტენტი გაქვს ბექა, family friendly. ჩემი კაი. ეს ერთი მაპატიეთ რა. არ ამოვჭრე ამას. ამოვჭრა? არ ვიცი. ირაკლ არ ვიცი რას გიზავ. ოპა, რვეულის მიმი გაეძრო. შენ თუ ეს ნივთი იცი და ცნობ და იყენებ და გსიამოვნებს თუ არ გსიამოვნებს არ ვიცი. მაგრამ რომ გაადიდო. რა რას მიამგვანებ? აბა რას გაგონებთ? აბა რას გაგონებთ? ვარ. ე მი აღარ შემიძლია. Slap challenge-ი? ვაიმე, ვაიმე. Look at that. This is the mini excavator I bought from Temu, and now it's being delivered straight to my field. It has a 13. გაფრინდა, ოკეი. რას ეჭიდებოდა, რო ეჭიდებოდა? მომენტი, როდესაც გაანალიზე, რომ სლენდერას ჯერ კიდევ არ აურჩევია მიმებისთვის სახელი, ხო? დიახ, სახელი ჯერ კიდევ არ არის. უკვე რამდენი ეპიზოდი გადავიღეთ, 100-ზე არა ვარ. და სახელი ჯერ კიდევ არ არის. მეც პლეილისტში რამდენი მიმები გვაქვს? 54 მიმების ეპიზოდი არის პლეილისტში. 54 ღადა. თუ სწორად გავაკეთე ყველაფერი, 54 არის და ეს იქნება 55 მიმების ეპიზოდი? იმედი არაფერი შემეშალა. მაგრამ ეს nice სახე, კუნგ ფუ პანდა ვითომ. აუ, ეს ვიდეო ვიცი. საწყალი. ეს გუგავაზე იქნება ოჭელი მიმი, ხო? ვინმე დაგშაგრავს? არ მაინტერესებს. ავად გახდებით? არ მაინტერესებს. ბაზარი არა. ბანკი მოვა გამოსასახლებლად. არ მაინტერესებს. წყალი გასხდება? არ მაინტერესებს. ყველაზე რეალური ძმაო. მოიცა. I am confusion. Американец, бля! რაღაც ახალი, ხალხო, რაღაც ახალი მიმი გააძრეთ. აღარ შემიძლია დავიღალე. ჩემი კაი, კარგით რა. აი, რამდენი ხანი გააგრძელებენ, მაინტერესებს. ვეღარ გამოგაჩე. ნუ თუ ეს ჩემი სუსტი წერტილი არის. კიდე რამდენი დარჩა ვიდეოს, ჩემი. კაი, ვაგრძელებთ რეაქციების გარეშე. უცებ გაიჩნდა try not to laugh challenge. არ შემიძლია, კაი, всё, всё. აღარ შემიძლია. აღარ გააკეთეთ ეს რაღაცეები. ამ ვიდეოს ბოლომდე არ ვუყურებ მე. შეიძლება დაჟე ბანი დამატონ YouTube-ზე. ოპა, ტეტრისი. რა ხალხი? Who is the best king? Very nice edit. სამი დღით დაძველებული ობიანი პური გიჭამიათ? მაგის სუნზე ვგიჟდები. G2G უცნაური რაღაცების სუნი მოსწონს. You fucking Franco! Suana! Kuana! შენი დედა. ეს რა იყო? რომელ მანქანას გაუფრშდა რემენი? რა იყო ეს მართლა? What the hell? ახლა რა მიქარეს ღაპო? ბექა პარალელურ სამყაროში, სადაც სლენდერი არ უთამაშია. ხო, მეუბნებოდა იმ დღეს, რომ სლენდერი რო არ დაგერქვაო, მნათობა გეწერებოდაო, იმიტომ რომ მნათობას მეძახდა ყველა. მნათობა BM. 10 856 985 subscribers ხო არ ყადავ, მაგარი იქნება ძალიან. მაგრამ nice logo, ხო იცი, ეგეც უხდება. ბრავოს ღაპოს. This speech is my recital. I think it's very vital to rock around. That's right on time. And two, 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 two. Here we go. ედიტია, მაგრამ მაინც კარგად დააჯდა. ახ, nice. გეუბნებით გაფუჭებული იუმორი მაქვს. მარტო მე კი არა, თქვენც კაი გაფუჭებული იუმორი გაქვთ. ოპა, საჭმელი. კიდე კაი ახალი ნაჭამი მაქვს. მოიცა ეს რა? What? რაღაცა რატო? რა არის ეს? რომ თუ ჩვიოდეს ამაზე მადა დამეკარგებოდა უეჭველი. ირაკლი კრეატიულ მიმებზე. ირაკლი დრიფტის ვიდეოზე სლენდრას ხმით. ოკეი. ყველა ნორმალური ადამიანის სტრიმზე, სტრიმზე. Out of memory-ო. ქრომა out of memory-ო. Out of memory-ო. Out of memory-ო. რა out of memory-ო 24 გიგაბაიტი მაქვს. ოკეი, ვაგრძელებთ ამ ვიდეოს. You man were ducking. დიახ, მე ნორმალური არა ვარ. ახლა გაიგეთ? სამწამიანი ვიდეოა, რა უნდა იყოს ამ სამ წამში? აი რა უნდა იყოს ამ სამ წამში? თუ რაღა მე დამინახე. წავალ YouTube-იდან. YouTube-იდან წავალ გებძები, აღარ შემიძლია. აღარ მოგბეზდათ? 1x გავჩითე და 1x გავჩუტე და უფრო მაგრამ ვითამაშებ. Nice. 次はジョータロウ貴様だは What მაიცა იმას ახლა მიკი მაუსის ხმა ადეს და ამას დონალდ დაკის. შენ მაინც ტყვის გამრტყმელი არა ხარ ირაკლი. ნანი? ჩემი ტექნიკის რაღაცაა უკვე ვერ წავკითხე. くるのか逃げずにこのデュオに近づいてくるのか კაი რა, კარგი რა! აქ მაინც არ შეგაკვეხებინათ. რატო ვერ მიტერენ ჩემი გამომწერები? ეს მაგარი მიმია ძალიან. სოჭი რომ ორს ერთად რომ მოგინდეთ ეგეთი სიტუაცია გაიჩნდება. სლენდერა ირაკლი HyperX AWP. წაგებული სლენდერა. აა, ნაის. ამერიკული ჩოპერები რამდენი ხნის სერიალია ჩემი კაი. სერიალი რა გადაცემა იყო. ვუყურებდი პატარობაში. და მგონი ეხლაც გადის. ოპა, ნაის არტი. Background blur-ი მომწონს. ყოჩაღ. Slender-ა, Razer-ი და HyperX-ი CS:GO ირაკლა. იამეტე კუდას აი ეს მიმები. აღარ შემელია. გეყოფათ, აღარ დაადასტურეთ ეს მიმები. აღარ. ირაკლი, დაინახავ იამეტე კუდას ეს მიმებს და აღარ ადასტურებ. მაგრამ რატომ მგონია რომ არ დამიჯერებს? Босс, сколько стоят эти наушники? Сейчас мы их раздаем совершенно бесплатно на Тему. Бесплатно? Вы шутите? А вы не знали? Тему дарит их. დაინახავ იამეტე კუდას ეს მიმებს და აღარ ადასტურებ. მაგრამ რატომ მგონია რომ არ დამიჯერებს? გადაწყობაზეც ტ რო იყო, კაი იყო, მომეწონა. ოპა, Slender Tate, what color is your Opel? ირაკლა, როგორ გავხდე უფრო პოპულარული? ბექას მოგეცი ერთ CS:GO-ში. YouTube არხი გააკეთე, აი ეს ვარიანტი მომწონს. მიმები დაადასტურე. Nice. ორიგინალნო, ორიგინალნო. What the fuck ეს რაღა არის? აი ამას ხო უყურებ? ხო უყურებ? იოცნებე. Opel-ის ბამპერს ვამსგავსებ? როდესაც გეუნებიან რომ ბავშვობის ასაკიდან ვერ გამოხვედი. რატო უნდა გამოხვიდე ბავშვობის ასაკიდან? POV საკონტროლო სახელიანად გადაიწერე. ირაკლი ღარიბაშვილი საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ხვიჩა კვარაცხელია საქართველოს პრემიერ-მინისტრად. ხმას ვაძლევთ ყველა ხვიჩას. ძარცვა სხვა ქვეყნებში და ძარცვა ქუთაისში არა. ეს მართლა ღადაობა იყო. აუ აი ხო ვიცი ეს, აი ხო ვიცი რაც იქნება რა, რატო უნდა ჩავრთო? კაი ჩავრთავ. ちょこちょいの私ですが、学校を思う気も。 ოკეი. ეს ჩემი ხმა იყო თუ რა იყო? <laughs> დადებული ვერ მივხვდი. მეცნიერი, ყველა სიზმარს თავისი ახსნა აქვს, ჩემი სიზმრები. ბაზარი არა ძმო. ოპა, ბურგერ ჩელენჯი გაეძრო. აი ცოტა დროც რომ მქონოდა შევჭამდი ბოლომდე. ყოჩაღ მე გაყოჩაღ. Can you eat pussy? აუ არა, შანსი არა. ოპა, Furious Pit-ის ვიდეოდან გაეძრო. დიახ, ეს ჭამის ტექნიკა მოვიპარე მისგან. კაი ხანი ვუყურებდი მაგის ვიდეოებს. Furious Pete არის კანადელი იუთუბერი, წარმოშობით პოლონეთიდანაა როგორც ვიცი და კომპეტიტიური მჭამელი იყო. ეხლა აღარ აწვება, იმიტომ რომ რაღაც ჯანმრთელობაზე პრობლემები შეექმნა და იშვიათად იღებს მსგავს ვიდეოებს. მაგრამ ძალიან მაგარი იუთუბერია. და ჩვენი მანგის მეორე ნაწილი, ველური თრახი. <laughs> მეორე ნაწილი. მადა მადა. ხელის ნიშნები, ჩიდორი ნაგაში, ომაევაო, დროა ჩემი ძიუცუსთვის. საიდან ამდენი ძალა? და სენგან და ეს ზღაპო არის? ხო, ზღაპოა. <laughs> ზღაპოს ტატუ ვიცანი. და გეტაკებიან ერთმანეთს და უცებ ბექას ეღვიძება. რა იყო ეს სიზმარი? და კირა იჩითება. ბექა კომ კოშმარი და გესიზმრა. <laughs> End. ყველაზე მაგარი მანგა 2022-ში. აღიარებულია. <laughs> რა ჯიგრობა არტია? Outer glow რო გააკეთა Photoshop-ში რომ ვიყენებ ხოლმე thumbnail-ებზე კარგი დეტალია მომეწონა. ნელა ზვიადი, Slender BM, მიმები და ციკ-ციკ რეაქცია. ბექა და ზღაპორი რომ ქალები ყოფილიყვნენო. <laughs> POV ირაკლი მიმებზეო? ჩემ მიმებზეო. ისე მიმების დადასტურების დროა. აჰა. ვა, რა მაგარი მიმია, ვახ, ჩემი. რამდენი ექნება ნაწვალები? არა, ეს უნდა დავადასტურო. მოიცა, მოიცა. გაბრიელ გიორგ არა, გაბრიელ გიორგაძის თუ არა როგორ უნდა დავასტურო? იდი ნაის, ყოჩაღ. ჰა? კრეატივი. რამდენი იწვალა ბიჭმა? POV როცა სამი დღეა დედა მარტო სუფს გაჭმევდა და ბურგერი იპოვე. რა თქმა უნდა. წავიდა, წავიდა, წავიდა. არა, შაშინებული ხო არა? შაშინებული ხო არა ხარ? მე როცა მივხვდი რომ BM ბექამ ნათობიშვილს ნიშნავს. Oh my god. და 420 რეაქცია აქვს. Nice. როგორც იქნა ბოლოში გავედით. <laughs> და ძალიან მიხარია. ამ კვნესის და სიმაღლის მიმების გარდა უკვე აღარაფერი გაფიქრდებათ? არა უშავს. მე იმედია შემდეგში უკეთესი იქნება. მივახლოვდით ვიდეოს დასასრულს. იმედია ცოტა მაინც გაერთეთ ჩემთან ერთად. ყველას გისურვებთ პოზიტიურ დღეს, არ მეიწყინოთ, გაიღიმეთ, ყველაფერი იქნება ჯიგრულად. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში.. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. და. Peace.